მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალ ამბებს 12 საათზე ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. ნაციონალური მოძრაობის კიდევ ერთი პირობა უმცირესობა საკონსტიტუციო ცვლილებების მხარდაჭერის სანაცვლოდ სარეიტინგო კენჭის ყრის ჩატარებას ითხოვს. გადაწყვეტილება ნაციონალურმა მოძრაობამ გვიან ღამით პრეზიდენტთან რამდენიმე საათიანი კონსულტაციის შემდეგ მიიღო. ერთი საათის წინ კი ოფიციალურად ეს პოზიცია დავით საყვარელიძემ საგანგებო ბრიფინგზე გაახმოვანა. უმცირესობა სურს დაამტკიცოს, რომ მართველ ძალას ოპოზიციის ხმები სჭირდება, ამიტომ ოპოზიცია მზად არის სარეიტინგო კენჭის ყრის ჩატარების შედეგად გამოვლენილი შედეგის მიხედვით უმრავლესობას იმდენი ხმა მისცეს, რამდენიც მას ცვლილებების მისაღებად დასჭირდება. კანონპროექტის კენჭის ყრა ხვალისათვის არის დანიშნული. Როგორი ამ შეთავაზებაზე საპარლამენტო უმრავლესობის პასუხი? მირიან გორგოძე ისაუბრებს პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. Ხცუხელ გვიან ღამით საქართველოს პირველი პირი მიხეილ სააკაშვილი იმყოფებოდა წყალტუბოში, სადაც ის შეხვდა საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებს. ამ შეხვედრის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის წევრებმა განაცხადეს, რომ ისინი მზად არიან მხარი დაუჭირონ საკონსტიტუციო ცვლილებას მხოლოდ ერთი პირობით, და ეს პირობა მდგომარეობს შემდეგში, რომ უნდა ჩატარდეს პირველ რიგში სარეიტინგო კენჭის ყრა. მაყურებლისთვის რომ უფრო გასაგები გახდეს, სარეიტინგო კენჭის ყრა ნიშნავს ისეთ კენჭის ყრას, რომელსაც არანაირი იურიდიული ძალა და ვალდებული არ გააჩნია. უმცირესობის წევრები ამბობენ, რომ სარეიტინგო კენჭის ყრის დროს რეალურად გამოჩნდება, თუ მართლაც რამდენი ადამიანი აძლევს ხმა საკონსტიტუციო ცვლილებებს, და ასევე სარეიტინგო კენჭის ყრა გამოავლენს იმას, რომ უმრავლესობას კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებებისთვის საჭირო ხმათა რაოდენობა არ გააჩნია, და სწორედ ამის შემდეგ საპარლამენტო უმცირესობა მზად არის, ასე ვთქვათ, დაეხმაროს უმრავლესობის წარმომადგენლებს და ზუსტად იმდენივე ხმა მისცეს, რამდენიც საჭირო იქნება, ზოგადად საპარლამენტო უმრავლესობა საჭირო იქნება კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებისათვის. საპარლამენტო უმცირესობის წევრები ამბობენ, რომ ეს წინადადება და შეთავაზება არის ძალიან კონსტრუქციული. ეს წინადადება და შეთავაზება ხელს შეუწყობს ურთიერთობის სამომავლო გაღრმავებას ხელს, და აუცილებლად უმრავლესობის წარმომადგენლებმა უნდა მიიღონ მათი შემოთავაზება, თუ კი მათ სინამდვილეში სურთ კონსტიტუციაში, რომ ცვლილებები შევიდეს. ამავე თემაზე გუშინ გვიან ღამით ქუთაისის აეროპორტში სპეციალური განცხადება გააკეთა ქვეყნის პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა, რომელიც ახლა ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. Ამ კონკრეტულ საკონსტიტუციო ცვლილებას ნაციონალური მოძრაობა და ფრაქცია პარლამენტში და არც მე არასოდეს არ ვეწინააღმდეგებოდით, იმიტომ რომ ვიგვაჩნია, რომ ეს არც გამოყენების შანსი არსებობდა ამის პრეზიდენტის მხრიდან, არც სიტუაცია არ იქნებოდა ამისი. ეს მთავრობა ამ მთავრობის გაშვებას მე არ ვაპირებდი და არ ვაპირებ. ამ მთავრობას როცა დრო მოუვა, გაუშვებს ქართველი ხალხი, როცა თვითონ გადაწყვეტს. მე მგონი ძალიან ნათელი შეთავაზება. დაფიქსირდეს ტაბლოს, რომ მათ აქვთ იმდენი ხმა, რამდენიც აქვთ, ესე იგი ვერ გატეხეს, ვერ მოისყიდეს ნაციონალური მოძრაობა და ყველას მომიტევით, მაგრამ ჩემთვის ეს არის გადამწყვეტი მომენტი მომავლისთვის ასევე. და ამის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა შეუსებს იმდენ ხმას, რამდენიც მათ აკლია. ჩვენ ვარაუდით, მათ აკლიათ 6 თუ 7 ხმა. თუ მთავრობას უნდა ამ ცვლილების გატანა, ისინი ამ ჩვენ წინადადებას წეს ორი ხელით უნდა დათანხმოთ. ჩვენი შეთავაზება, როგორც გუშინ გაჟღერდა, გახლავთ სარეიტინგო კენჭის ხრა, სარეიტინგო კენჭის ხრა გახლავთ ერთგვარი რეპეტიცია, ერთგვარი ტესტი და ხმების და რაოდენობის დაფიქსირება. ჩვენ მოვთავაზობთ, დავაფიქსიროთ თავიდან, რამდენი ხმა აქვთ მათ იმისათვის, რომ მიიღონ საკონსტიტუციო უმრავლესობა, და ჩვენ მათ დავუმატებთ იმდენივე ხმას, რამდენიც მათ დააკლდება. Ia chiar ce ხება უკვე საპარლამენტო უმრავლესობას, უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ ისინი ჯერ კიდევ შეჯერდებიან ამ საკითხზე და საბოლოო პოზიციას უდნო მოგვიანებით წარმოადგენენ, თუმცა აქვე აცხადებენ იმასაც, რომ ისინი სავარაუდოდ ნაციონალური მოძრაობის წევრების შეთავაზებას არ დაეთანხმებიან, რადგან მათი თქმით ნაციონალური მოძრაობის წევრები ცდილობენ, რომ მორიგი, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ პიარზე აგებული ასე ვთქვათ ქმედება ჩაატარონ და ასევე მორიგი პოლიტიკური ინსინუაციები გააკეთონ. ამიტომ ისინი ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს ამის საშუალებას არ მისცემენ. უმრავლესობის თქმით საერთოდ არ არის საჭირო არანაირი სარეიტინგო კენჭის ყრის ჩატარება, უნდა ჩატარდეს ერთი კენჭის ყრა, სადაც რეალურად დაფიქსირდება ემხრობიან თუ არ ემხრობიან საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები კონსტიტუციაში შესატან ცვლილებებს. ეს არის მცდელობა იმისა, რომ აჩვენონ, რომ ეს არის ერთიანი გუნდი, რომელსაც შიგნით არანაირი პრობლემები არ აქვს, რომელიც დგას
ერთი და იმავე პოზიციაზე, არავითარი ასრთა სხვაობა არ არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მე ვერ ვხედავ ვერანაირი რეიტინგული კენჭისყრის საჭიროებას. ყველაფერი გამოცდება კენჭისყრის. პრეზიდენტი და უმრავლეს უმცირესობა იძახის, რომ ამ საკითხს კენჭისყრაზე კი საერთოდ ხარს უჭერს და ვერ ხედავს პრობლემას და თუ ხარს უჭერს და უჭიროს ხარი, თუ არ უჭერს ხარს, უნდა უჭერს ხარს, ოღონდ თავის ამრჩეველს უთხრას პოზიცია, თუ რატო არ უჭერს ამ საკითხს ხარს. მე მგონია, რომ კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ მათ გუნდში ერთი ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას, ეს არის სააკაშვილი. ჩვენ არ ვამბობთ, რომ ისინი მნიშვნელოვანი არ არიან, მაგრამ ვამბობთ, რომ გადაწყვეტები არ არიან. ამიტომაც ვამბობთ, რომ სარეტიკო კეჭისყრა სავარაუდოდ დიდი ალბათობით არ ჩატარდება. პარლამენტი ჩატარებს ერთ კეჭისყრას, ის იქნება არსებითი ხასიათის თავისი სამართლებრივი შედეგი. Rad Chekheba uko sakanomdeblo tavat sakanomdeblo paketse konstitutsiashis shesatan tsvlelebs deputatebi khuchabats gasamart plenarul sesiaze ganikhilaven. Didi madloba parlamentidan Mirian Gorgodze saubrobda. Justitsiis ministri natsionaluri mozdraobis fantaziebit gaotsebulia tiatsulukianis ganxadebit umtsiresobas tu pasukhismgebloba aks sakonstitutsio tsvlelebs mkhars qovelgvari sareitingo kenchisqris garashe dauchers. Ministri aghnishnavs rom mistvis utsnobia ra gadatsqotilebas miigebs umravlesoba am initsiativaze, tumtsa ambobs rom shesadzlebelia umravlesobis pasukhi dadebiti igos. მე არ ვიცი რას გადაწყვეტს და რას უპასუხებს ამ ინიციატივას საპარლამენტო უმრავლესობა. მე ამ პროცესს გარედან ვაკვირდები და გაოცებული ვარ უმცირესობის ფანტაზიებით. უმცირესობა თუ ის არის პასუხისმგებლიანი ოპოზიცია, აუცილებლად ყოველგვარი რეიტინგული კენჭისყრის გარეშე მხარს დაუჭერს ამ საკონსტიტუციო ცვლილებას, იმიტომ რომ ეს საკონსტიტუციო ცვლილება არ კეთდება ვინმესთვის, ეს საკონსტიტუციო ცვლილება კეთდება ქვეყნისთვის. ეს შეხვედრა არის მასთან სტრატეგიის განსხვავებასთან დაკავშირებით. USAID არის ჩვენი პარტნიორი, გვეხმარებიან ფინანსურად, ტექნიკურად. შესაბამისად, დღევანდელი შეხვედრის შემდეგ უფრო კაფეოდ გამოისახება მასთან მოკლედ და გრძელვადიანი სტრატეგია. პეტრე მამრაძე უმცირესობის ინიციატივას მიხეილ სააკაშვილის ინტერესების დაცვა დაფასებს. პეტრე მამრაძე აცხადებს, რომ ამგვარი პირობის წაყენება დეპუტატების მხრიდან ფიცის დარღვევაა, რაც ადასტურებს, რომ ისინი საკუთარი მრწამსის მიხედვით არ მოქმედებენ. მათი მთავარი მიზანი იმის დემონსტრირებაა, რომ კვლავ ერთ გუნდად რჩებიან. პეტრე მამრაძე სარეიტინგო კენჭისყრის ჩატარებას იურიდიულადაც გაუმართლებლად მიიჩნევს. ყველა მიცის, რომ უმრავლესობა აგროვებს ხმებს, ისევ მათი იმ წევრების ხარჯზე, ვინც ასე თუ ისე გაერკვა, რომ არ შეიძლება სხვანაირად მოქმედება და გადაწყვიტო ხმა მისცეს კონსტიტუციას, და სარეიტინგოთ უნდათ იმის ჩვენება, რომ ჩვენ შევინარჩუნეთ, ეს სააკაშვილისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, შევინარჩუნეთ, რომ ჩვენ ერთი გუნდი ვართ. მე დავუმატებდი, საერთო დანაშაულით შეკრული ერთი გუნდი ვართ, ხომ? ჩვენ გვაქვს ძალა და ჩვენს კეთილნებაზეა დამოკიდებული, გავა კონსტიტუცია თუ არ გავა კონსტიტუცია. და დღის სხვა მოვლენები. პაატა ზაქარაიშვილი არ გამორიცხავს, რომ შესაძლოა აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარების უკან წაღების პროცესი დაიწყოს. ამის შესახებ რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა პარლამენტში ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხთა დროებითი კომისიის და დიასპორის და კავკასიის საკითხთა კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე განაცხადა. მინისტრი იმედოვნებს, რომ ახალი ხელისუფლების პირობებში ამ პროცესის დაწყება შესაძლებელია, მაგრამ ამაზე ლაპარაკი ჯერ ნაადრევია. პაატა ზაქარაიშვილმა სოჭის ოლიმპიადასთან დაკავშირებით რუსეთის მიერ უსაფრთხოების ზომების გამკაცრებაზეც ისაუბრა. გაერთიანებული კომიტეტის ხდომას არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და ექსპერტებიც ესწრებიან. ბატონო ბადა, ესე იგი ამ ჩართულობა აღიარების გარეშე მისი მოდალითები და ამ არაშეძემ დაშვა საკითხი სამხედრო თემას ეხება, ამაზეც უკან. ამას მაგარ სამხედრო თემაზე მომიწონს. აპირებს რა რა კითხვები იყო, აგი არ უთქვია ხო? არა ბატონო, მსაქმეა, მომკამ და მისო კითხვა არ საფრთხო გასიების ჩართულობაზე და მაგას უპასუხებ. რა შეიძლება ჩართულობა აღიარების გარეშე, ეს არის ათეკუნდა ჩვენ სტრატეგიის ნაწილი და ჩვენ მომართულებით მუშაობთ აშკარად, მსაქმეა, არ აღიარება მუშაობთ და ჩართულობა ნაკლებად მუშაობს. ეხლა ეს მართლა უფრო ანალიზის თემა, დიდ დროს წაიღებს
Sochis Olimpiadis gamo iketeba da iketeba Abkhazeti. Imedia khot Sochis Olimpiadis gamo. Tumsa Galisayoni ixneba shedarebit vitkhodi ese. Pirobitat, imtoro ikan zoga chaketelia, magram Galis mosakhleobis shedarebis subuki rezhimi aris vidre iqo, imtoro pasporteps ukve visas Abkhazoi pasporti ako nakve nebartus gareshe atareben pus agarartveber, magram tkomuda tsan shorsa akh vtkvat ro qualaperi kargat da magram. Ragatsa shemsubuke baris Galis mimart, magram gamkatsleba darachernia Abkhazes mimart metits გამოდევნეს სოხუმიდან პრაქტიკულად მთელი არასამთავრობო ორგანიზაციები, ვინც იქ მუშაობდნენ და მაგრამ არ გადევნეს აფხაზეთიდან, დატოვეს გალის რაიონში. ანუ მათი თქვათ ასე დე ფაქტო რაღაც ლეგიტიმაციის წერ უკავ დააბრუნ, ჩემი მოსაზრება ეს არის, რომ ძალიან შორსა წავიდნენ და მე დაბუნება რომ არ გაუჭირდეთ. მაგრამ უფრო შორს წავიდნენ. ანუ თუ არასამთავრობო ორგანიზაციები ექსპერტებს აღარ უშვებენ უკვე სოხუმში. და ყველა ხსმოთებულია, ნამდვილად ჩემი და გითხრათ, რომ ალბათ თქვენ ჩემზე კარგად იცით, ბევრი თქვენგანი მუშაობთ ამ მიმართულებით, რომ აფხაზურ საზოგადოება ახსმოთებულია. ხელისუფლების დეცენტრალიზაციის პროექტთან დაკავშირებით რეგიონული არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელი შეხვედრებს მართავს. შეხვედრები ყველა რეგიონში იმართება, რომლის შემდეგაც შემუშავდება რეკომენდაციათა პაკეტი რეგიონული განვითარების სააგენტოსთვის გადასაცემად. დეცენტრალიზაციის კონცეფციასთან დაკავშირებით შეხვედრა დღეს ქუთაისშიც გაიმართება. Შეხვედრები მიმდინარეობს სამოქალაქო განვითარების სააგენტოს სიდას ფასილიტაციით. ეს არის სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ქსელი პროექტი, რომლის ფარგლებში ჩვენ ხვდებით ჩვენი ქსელისებრ არასამთავრობო ორგანიზაციებს აღმოსავლეთ დასავლეთ საქართველოში. ხვალ ჩვენ ვასრულებთ ჩვენი შეხვედრების პირველ ფაზას. ძირითადი ნაწილი დაეთმო რეგიონული განვითარების სტრატეგიისა დეცენტრალიზაციის პროექტის განხილვას. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე შოთა მურღულია აზიის განვითარების ბანკსა და მსოფლიო ბანკში გამართულ შეხვედრებს აფასებს. შოთა მურღულია აცხადებს, რომ ყველა დაგეგმილი და მიმდინარე პროექტი მომავალშიც აუცილებლად გაგრძელდება. მნიშვნელოვანი შეთანხმება შედგა მსოფლიო ბანკში, რაც პროექტების დაფინანსებას გულისხმობს. ვიზიტის დროს დაიწყო მოლაპარაკებები აღმოსავლეთ-დასავლეთ მაგისტრალის მეოთხე აგარა-ოსიაურის საგზაო მონაკვეთის დაფინანსებასთან დაკავშირებით. ჩვენ მომდენო ტრანშზე გვქონდა საუბარი, ეს არის 500 მილიონი დოლარი არის გზასთან დაკავშირებით, 500 მილიონი არის წყალთან დაკავშირებით და 300 მილიონი არის ურბანულ ტრანსპორტთან დაკავშირებული საკითხები. თითქმის ყველა ამ საკითხზე ჩვენ გვქონდა საუბარი, მათთან შევთანხმდით, რომ მხოლოდ ინფრასტრუქტურის აღდგენა არ არის საკმარისი, არამედ ამ ინფრასტრუქტურას ჭირდება მართვა და შესაბამისად ორივე დონორი მზადაა, რომ ისე როგორც სამინისტროს, ასევე წყალმარაგების კომპანიას მათ შორის უნივერსიტეტთან თანამშრომლობით მოვახდინოთ როგორც დასაქმებული ადამიანების კვალიფიკაციის ამაღლება, ასევე ახალი ადამიანების აღზრდა მიმართულებით. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე დავით ზალკალიანი ბრიუსელში გაემგზავრა. მინისტრის მოადგილე ასოცირების შესახებ დასკვნით ეტაპზე მოლაპარაკებებს გამართავს. საქართველოს ევროკავშირის სავიზო დიალოგის ფარგლებში განხილული იქნება სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმით განსაზღვრული ღონისძიებების და სამოქმედო გეგმის პირველი ფაზის ვადები. 21-23 მარტს ბრიუსელში დაგეგმილია საქართველოსა და ევროკავშირის შორის ასოცირების შესახებ შეთანხმების ტექსტის შემუშავების მიზნით მოლაპარაკებების მე-14 პლენარული სესია. ბრიუსელში მიემგზავრებით ასოცირების შესახებ ხელშეკრულების დასკვნით ეტაპზე მოლაპარაკების გამართვის მიზნით. ეს არის ერთ-ერთი ფინალური ეტაპი ვილნიუსის სამიტისკენ მიმავალ გზაზე. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მოლაპარაკებები ამ ეტაპზე დასრულდეს, გამომდინარე იქიდან, რათა ევროკავშირის საშუალება ქონდეს გაიაროს შიდა პროცედურები ამ დოკუმენტის შეთანხმებასთან დაკავშირებით, ანუ იურიდიული თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე შესაძლებლობა გვექნება, რომ ვილნიუსის სამიტამდე განვაცხადოთ, რომ საქართველო გადადის თვისობრივად ახალ ეტაპზე ევროკავშირთან ინტეგრაციის თვალსაზრისით. ბოლნისის რაიონის დაბა კაზრეთის ახალგაზრდობა მადნეულის ქარხანასთან აქცია გამართა. ისინი ეკოლოგიურ პრობლემებს და უმუშევრობას უჩივიან. ადგილობრივები ამბობენ, რომ ბოლნისის რაიონში მცხოვრებთა უმეტესობა უმუშევარია. ისინი კაზრეთში არსებულ ოქროს გადამამუშავებელ ქარხანაში დასაქმებას ითხოვენ. უმუშევრობის გარდა ბოლნისში ეკოლოგიის საფრთხეც დგას. ადგილობრივების განცხადებით მოსახლეობა იწამლება, ვრცელდება სიმსინური დაავადებები. საწარმო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ინფორმაციით კომპანია RNG Gold-ში ადგილობრივი მოსახლეობის 82%-ია დასაქმებული, ხოლო RNG Copper-ში 64%. ჩვენ მივმართავთ ხელისუფლებას. სამჯერ შეიცვალა ხელისუფლება, იყო შევარნაძის დრო, მოვიდა სააკაშვილის დრო, აქ არავის არ მოუხედია და ხოუთ
ბატონ უსუფაშვილს მოგვაქციონ ყურადღება. ადრე მიმდინარეობდა ხალხზე მუშაობა, რომ თქვა რაღაცა დაშინებები და ან ოჯახის წევრს გამოვაგდებ, თოინვე კიდე მუშაობს და ან თქვა მსგავს რაღაცა ნაცავს, აი ეს ისევ მიმდინარეობს აღარ. კომპანიაში RMG კოპერში, რომელიც ყოფილი მადნეული, ხელდღობით არის დასაქმებული 82% ადგილობრივი. კომპანია RMG Gold-ში, რომელიც იყო ცნობილი როგორც კვარციტი, დასაქმებული არის ადგილობრივი თანამშრომელი 64%. გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ ნაგების მოსახლეობამ დღეს საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით საპროტესტო აქცია გამართა. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ სოფელში წლების განმავლობაში არ არის სასმელი წყალი, ბუნებრივი აირი, გზა, საბავშვო ბაღი, ასევე მიწის ნაკვეთები და სახლები პრივატიზებული არ აქვთ. აქციის მონაწილეები ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლებისგან აღნიშნული პრობლემების გადაჭრას მოითხოვენ. ამასთანავე დღეს დილიდან ნაგების მოსახლეობა ჰაიდელბერგ ცემენტის რუსთავის ქარხნისკენ მიმავალი გზის გადაკეტვა შეეცადა და საწარმოს ერთ-ერთი კარიერი წიაღისეული დატვირთულ მანქანებს მოძრაობის საშუალებას არაძლებდა. მოსახლეობა ეკოლოგიურ საფრთხეზეც საუბრობს და აცხადებს, რომ ცემენტის ქარხნის გამონაბოლ ქვი სოფელს აბინძურებს. სოფელში შიდა გზები ძალიან ცუდ მდგომარეობაში, არ არის სასმელი წყალი, დაქსელილი და გახეთქილი არის და შედის სოფლებში დაჭაობებული და გაბინძურებული წყალი. ამ კარიერში შავი ნაყარი, აზოტის ნარჩენები, რომელსაც ეზიდებიან, რომლის ხლებაც ხელის ხლება არ შეიძლებოდა დაკონსერვებული უნდა იყოს ზეიდან მიწა გადაღრილი. როგორც ჩვენ ვიცით, სოფლის მაცხოვრებლებმა არის რადიაციული. ეს არის თვითონ მოსახლეობისა და ქარხნის ხელმძღვანელობის დასაწყვეტი. თავაზობთ რა ამბრძანდნენ, დაელაპარაკონ ქარხნის ხელმძღვანელობას. არ არის ისე, რომ გზას ჩვენ შეძლებს დაგვარათ. ვაკეთებთ ხოლმე ამ გზას. დიდი სოფელია, ანუ და ყველაფერს უნდა ყურადღების მიქცევა და მიხედვა და უახლოეს მომავალში, სავარაუდოდ უახლოეს მომავალში კი არა, ძალიან მალე დაიწყება ამ პრობლემების აღმოფხვრა. რეგიონული ენის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით ქარტიის რატიფიცირებაზე ქართული ოცნების წევრები გოგა ალიბეგოვი და არმენ ფარმანიანი პრესკონფერენციას მართავენ. ალიბეგოვი აცხადებს, რომ ვანო მერაბიშვილის განცხადება სამცხე-ჯავახეთში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით სიმართლეს არ შეესაბამებოდა. მისი თქმით, ახალქალაქის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრებს სომხური ენისათვის რეგიონული სტატუსის მინიჭების მოთხოვნა არ წამოუყენებიათ. ალიბეგოვის განმარტებით, ამ განცხადებით გარკვეულ ძალებს ანტისომხური პიარ კამპანიის აგორებას ურთ. ეთყობა ხალხი მოაკლდა და უნდა დააგორონ რაღაცა ანტისომხური პროვოკაცია, რათა მივიდეს უფრო მეტი ქართველობა. გუშინ ვან ბაიბუთმა, მე ხას უსმევ პრეზიდენტის მშეველმა, გააკეთა განცხადება, რომ ვაკ ჩახალიანზე, რასაც იძახდა, ამტკიცებდა თვითონ მიხეილ სააკაშვილი და ვანო მერაბიშვილი, რომ არის ეგ სეპარატისტი, დღეს გუშინ დაამტკიცა ბაიბუთმა, რომ ის არის ეროვნული ქართული პატრიოტი. ქართული ოცნებას არანაირი კავშირი არ აქვს ამ თემასთან. ეს არის ევროპული ხარტიის განხილვა მოხდა და რატიფიცირება უნდა მოხდარიყო, მაგრამ მინდა აღნიშნო, რომ ეს დოკუმენტი 1999 წელს მოაწერა ხელი პირადად სააკაშვილმა. კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში ლაიფციგის წიგნის ბაზრობის შედეგები შეაჯამეს. ლაიფციგის წიგნის საერთაშორისო ბაზრობა 14-17 მარტს გაიმართა. ბაზრობაზე საქართველოს ეროვნული სტენდი იყო წარმოდგენილი. მოეწყო ქართველ ავტორთა ნაწარმოებების პრეზენტაცია. გაიმართა ზაზა ბურჭულაძის, ანა კორძაიას ამადაშვილის, ბოდო მაცაბერეძის ნაწარმოებების საჯარო კითხვა. შედგა ორი რადიო ინტერვიუ ქართულმა სტენდმა. ლაიფციგში დიდი ინტერესი გამოიწვია როგორც გამომცემლებსა და მკითხველებში, ასევე გერმანულ პრესაში. ლაიფციგის საერთაშორისო ბაზრობაზე საქართველო მეორედ იყო წარმოდგენილი. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. ახალი ამბები ზუსტად პირველ საათზე დაუბრუნდებით. დაგველოდეთ.